უკვე რამდენიმე თვეა ტყიბულის წყალსაცავზე სოფელ ახალსოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე ფილმის გადაღებები მიმდინარეობს. სიმინდის კუნძული ასე ქვია სრულმეტრაჟიან ფსიქოლოგიურ დრამას, რომლის გადაღებაზე მუშაობას რეჟისორი გიორგი ოვაშვილი რამდენიმე დღეში დაასრულებს. Gagmana Piris mskavsat, romelmats rejisors araerti tsarmateba moutana, Georgi Ovashvili tavis akhal namushevars Klav Abkhazetis tematikaze khmnis. Is Nugzar Shataidzesan da Rulov Ian Minebosan ertad tsenaris avtori tavad aris. Filmში მოქმედება მდინარე ენგურზე, წყალდიდობის შედეგად წარმოქმნილ კუნძულზე ვითარდება, სადაც ძველად აფხაზეთში სიმინდის მოსავალი მოჰყავდათ. Იმის გამო, რომ მდინარე ენგურზე ასეთი კუნძული აღარ არის, რეჟისორმა ისტორიის გასაცოცხლებლად ტყიბულის წყალსაცავზე ხელოვნურად შექმნილი კუნძული გამოიყენა. Ce titcuns teli sa cartolo ce mai are trogue pe vașe sa va misi adgili. Aici adgili ce irce a garcaula ta ki copala ze cargi piro bebi, cuat bune bri piro bebi, imadgili ce sa cunela tromel saris film și anu consul unde ce vă pune. Din areși, ce var ce da, cu teorii ce listine sa adgili, da, cu pe gata că bebi, că extreze metiam im din areus. Tați că bulia aprilie, dan geri copilul etapei, hlau că mea ore etapei sta să se. Didi sarta și orice coproducția, monațiile obs toarce de biexi, scoada scoco ana, maciori sa cartolor at conda, da se euro sabcios, kinos ca în care vispondi, esme și dem haria. Biugeti, esme cu atsașul alo biugeti, a da hlebit ertim teli, sami atedi milioane euro. Filmში დიალოგი მინიმუმამდეა დაყვანილი და ის აფხაზი ბაბუისა და შვილიშვილის ისტორიას მოგვითხრობს, რომელიც ტრაგიკულად სრულდება. ფსიქოლოგიურ დრამაში მთავარ გმირს არაპროფესიონალი მსახიობი 14 წლის გოგონა მარიამ ბუთურიშვილი ასახიერებს. აფხაზი ბაბუის როლს კი ცნობილი თურქი მსახიობი ილიას სალმანი ასრულებს. Mă ძირითადად rata ვაკეთებ accent, tu vada ara profesionalebze, ძირითადად კიდევ ამბობ, იმიტომ რომ ამ ფილმში პროფესიონალებიც ყავს, რამოდენიმე ძალიან კარგი პროფესიონალი. Mă ფიქრობ, რომ მათთან მუშაობა ჩემთვის გაცილებით უფრო საინტერესოა, გაცილებით საინტერესოა, ასე ვთქვათ, დაუმუშავებელ მასალასთან მუშაობა, ვიდრე უკვე დამუშავებულის გადაკეთება. Ovashvilis proiectma gadagebamde daainteresa saertashorzo organizatsiebi. Simindis kunzulma Evropis sabchos kinos ganvitarebis fondis Evrimajis dafinanseba moipova da gadagebebshi sakartvelos garda franguli, germanuli, qazakhuli da shveitsaruli mkharia chartuli. Semindis კუნძული ინტერნაციონალური პროექტია და გადამღები ჯგუფი 12 ქვეყნის პროფესიონალი კინემატოგრაფებით არის დაკომპლექტებული. ვინაიდან რეჟისორი გიორგი ოვაშვილი გადასაღებ მოედანზე მომთხოვნი და მაქსიმალისტია და თითოეულ დეტალს მნიშვნელოვან ყურადღებას ანიჭებს, შემოქმედებითი ჯგუფიც თავიდან ბოლომდეა მობილიზებული და ჩართული გადაღებების პროცესში. Კარგად უნდა იქანაო სამემანი, შუაში დავდებ ქვას. წინასწრიდან ვათამაშო. Filmi da se susua hlodeba, iskadare bispolodre biga hlod, sakmau drtuli scene bi dar ce este specifică, bistan hlod scene bi da, am de metre și am să-ți mă uce. Tule ce se susua le magrem profesionale, bi știu cum ușa obsut schoele, bi ruminele bi orienta, o la pristar mă dem tartme în red cu unde tau. Se dă bi medic ce ule bi, sam ușa o regim si, da za buli sam ușa o trebie, ci cupi eli. Strul mobilizației, cum și-a გადაღებები ორ პერიოდად, გაზაფხულზე და შემოდგომაზე, რამდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობდა. ამჟამად გადამღებმა ჯგუფმა შემდეგ ლოკაციაზე, საწირეში გადაინაცვლა, სადაც ხელოვნურად შექმნილ კუნძულზე ფილმის ერთ-ერთი საფინალო სცენა უნდა გადაიყონ. იმის გამო, რომ აღნიშნული სცენა ტექნიკურად რთულად შესასრულებელი და განსახორციელებელია, თურქი მსახიობი კასკადიორმა შეცვალა, მას სპეციალური გრიმი და ვარცხნილობა გაუკეთეს და შესაბამისი კოსტიუმიც მოანდეს. Დაძაბულობის მიუხედავად ტექნიკურად სწორად გათვლილი და შესრულებული საკვანძო სცენის გადაღება წარმატებით დამთავრდა, რომლის მიხედვითაც ფილმი ტრაგიკულად სრულდება, თუმცა ამას მაყურებელი ფილმის ეკრანებზე გამოსვლისას ეხმარება. Საკმაოდ რთული იყო, თქვენ თვითონ ნახეთ რამდენი ადამიანი იყო ამაში ჩართული, მობილიზებული მთელი გუნდი, მთელი სპეციალური ეფექტები, სამხატვრო დეპარტმენტი, რა ვიცი, ყველა დეპარტმენტი, მე ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, რომ ნახეთ მართლა ყველამ საკმაოდ ძალიან სერიოზული სამუშაო გაწია. ერთ-ერთი ეს საკვანძო სცენა იყო, ამიტომ ყველა ძალიან ვღელავდით, ნერვიულობდით და
Ravici, mă gândi ragața că am o cuivită. Rogi trătrom odesme, că mă opiliu ar ce mi sacmianu, sacme evit, așa tot scorba și am de la zmogă trăvit. Că mă opileba, ger ar arm coni, așa tot scorba și e că ne mă mă alcim coni, mă ragața. E că vreau de la țam, mă opiliu, e că ne vii albat emis mereu, că e agara pisca că trebuie să zriare. Gheorgheovașvili, ასევე არის რეჟისორი ფილმისა „გაღმანაპირი“, რომელიც აფხაზეთიდან დევნილი პატარა ბიჭის ისტორიას მოგვითხრობს. ფილმი კინოთეატრებში 2009 წელს გამოვიდა და მან საერთაშორისო ფესტივალებზე არაერთი წარმატება მოიპოვა. შემოქმედები ჯგუფს იმედი აქვს, რომ სიმინდის კონძულიც არანაკლებ წარმატებული აღმოჩნდება, რომელსაც მაყურებელი ეკრანებზე 2014 წლის ოქტომბრიდან იხილავს.